საფრანგეთში ვართ. არ ვიცით ენა. რა უნდა ვქნათ? ვერ ვსაუბრობთ. ქუჩებში დავდივართ. ვერ ვპოულობთ ვერავის ვინც იცის ქართული. როგორ უნდა მოვიქცეთ? ჩვენი დავალებაა. მოძებნეთ საშუალება იმისათვის, რომ სიტყვიერად გააგებინოთ თქვენი აზრი. აზრი შემდეგნაირია. სად არის ჩემი სახლი? როგორ მივიდე ჩემს სახლამდე? გამოიყენეთ წინარე ცოდნა, კონკრეტულად კი გაკვეთილი ჟესტები და მიმიკა. მივიდოდი ადამიანთან და ესე ავხსნიდი. ანუ ეს სახლი ვითომ და ესე ვითომ მე და სადა ესე ვეტყოდი და ის ალბათ თუ შეძლებდა თავისი მიხედვით მოვტყოდა. ალბათ ესე. მადლობას კი ვეტყოდი. ცხოვრობდი საქართველოში და მყავდა მშობლები საფრანგეთში. მიწევდა ჩავსულიყავი მაგის გამო მშობლების სანახავად საფრანგეთში და რო ჩავედი სახლს ბოლო-ბოლო ვერ მივაგენი. ძალიან მშიო და მწყურვოდა და დავინახე ერთი ქალი. მივედი ამ ქალთან და ხელებით ასე მანახე რომ ძალიან მწყურვოდა და მშიოდა. ჩნდი საფრანგეთში და ენა არ ვიცოდი. ქუჩაში დავდიოდი და ერთი კაცი დავინახე და მივედი მასთან და ვუთხარ ხელებით ვაჩვენე სახლი ნომერიც ვაჩვენე და აბა როგორ? საფრანგეთში ვარ. სახლს ვერ ყოლო. მშია და მწყურია. არც არავინ არ იცის ქართული ამ საფრანგეთში, ვინმეს ვუთხრა. მოდი ამ ქალს ვკითხა. ისეთი გარეგნობა აქვს, ალბათ ქართველია. გამარჯობა. ვიცი რომ ქართული გესმის და შეგიძლიათ მითხრათ სახლში როგორ მივიდე. იცით ძალიან მშია და ძალიან მწყურია. ქართული არ ყოფილა. არა და როგორი განრეგნობა ქონდა ქართველის. მოდი ჟესტების ავხსნი, სხვა გზა არ მაქვს. არ ესმის. მაიმე საფრანგეთში ვარ დავიკარგე. დედაჩემმა მთხოვა მაღაზიაში ჩავსულიყავი, მაგრამ დავიკარგე და გზა აღარ მახსოვს. მოდი ამ ქალბატონს ვკითხავ. გამარჯობათ. ქართველი ხართ ხო? შეგიძლიათ სახლის გზა მაჩვენავთ? აუ არ ესმის ქართული. მოდი ჟესტებით ავხსნი. ვერ გაიგო. რა ვქნა? დავიკარგე. ნეტო, სად არის ჩემი სახლი? დავდივარ, აქეთ რაღაც მარკეტია. იქით რაღაც ტასაცმელების. სად შევიდე, სად წავიდე? მოდი იმ ქალბატონს ვკითხავ. გამარჯობა. აი მე არაფერ არ ეცინავს, როგორ ვუთხრა მარტო. ნეტა, როგორ გაჩნდა სიტყვა? როგორ გავაგებინო? მიმიკებით ავხსნი, ან ჟესტებით.
ეს იმას ნიშნავს, რომ ჟესტები და მიმიკა ხშირად ვერ ხსნის. ხსნის. რას ვერ ხსნის? რისი თქმაც გვინდა. გაკვეთილის თემა როგორ გაჩნდა სიტყვა? რა რამდენი ხანია დავდიოდი ყველა ქუჩაში, მაგრამ მაინც ვერავის ვფიქრობ, იქნება მოსავაგებელი. ამანაც არ იცის, ტელეფონში ვნახავ ტრანსლეიტით, იქნება რამე გამომივიდეს. აუ გამეთიშა შუა წერაში. აი ამიტომ ეხლა პირველად დავფიქრდი, რომ როგორ წარმოიქმნა სიტყვა. ან მანამდე რითი ლაპარაკობდნენ სიტყვის გარეშე. როგორ აგებინებდნენ ერთმანეთს. აღმოჩნდი საფრანგეთში. მაგრამ მე არ ვიცი, რა გავაკეთო. როგორ აუხსნა კაცს? როგორ აუხსნა? რა მჭირდება და სახლთან როგორ მივიდე? იქნება და იცის ქართული. გამარჯობა, როგორ ხართ? ვიცნობთ ან შეგიძლიათ ქართულად დამელაპარაკოთ? არა, ჩვენ გავაგებინე. ჯობია ჟესტებით დამემიკითხა უხსნა. მაინც ვერ გავაგებინე რა. და მაინც როგორ გაჩნდა სიტყვა? წარმოვიდგინე, რომ წავედი საფრანგეთში, იქ მარტო ვარ ქართველი, არავინ არ არის და დავინახე როგორ მოდიოდნენ დედაშვილი და მეც მივედი და ვთხოვე, რომ სახლის პოვაში დამხმარებოდნენ, იმიტომ რომ ვერ ვიპოვე სახლი და გავაკეთე ესეთი რაღაც. რადგან ჟესტების ენასაც სწავლა სჭირდება, როგორი ხელოვნებაა. ეხლა მივხვდი, როგორი საწვალებელია ამის სწავლა. აი, მართლა არ დავფიქრებულ ვარ არასოდეს, როგორ გაჩნდა სიტყვა. ჩემო ძვირფასებო, ამ დავალების მიზანი იყო გაგეაზრებინათ, დაფიქრებულიყავით თუ როგორ გაჩნდა სიტყვა, არის საერთოდ საჭირო სიტყვა? დიახ. დარწმუნებულები ხართ? ამ დავალების მაგალითზე რას მეტყოდით? აბა გამოხატეთ თქვენი აზრი. ლუკა, ჩემი აზრით ამ გაკვეთილზე ჩვენ ასე ის გვასწავლა, რომ აი სადღაც ხომ წავალთ და სიტყვის გარეშე ვერაფერს ვერ გავაგებინებთ. შეიძლება ეს ჟესტური ენაც არ გამოგვივიდეს და ვერ მივხვდეს უბრალოდ. ტასუნია. ეხლა მივხვდი, როგორი საჭიროა იცოდე ენა. უცხოეთში რო ჩახვალ, ენა რომ არ იცი, რა უნდა ქნა? კი, ჟესტს გამოიყენებ, მაგრამ შეიძლება ვერ აუხსნა და ვერ გააგებინე. არა და ამიტომ გაქვთ ასეთი სახალისო საშინაო დავალება. მოამზადეთ პრეზენტაცია თემაზე. ზარიც დაირეკა. როგორ გაჩნდა სიტყვა? რა თქმა უნდა გაიაზროთ. დააკვირდეთ საშინაო დავალების შესრულებისას წყაროს, რომელიც წყარო რას გვეუბნება, დააფიქსიროთ პრეზენტაციაში აუცილებლად წყარო ინფორმაციის და ახლა შემდეგი კითხვა. გააქვთ რაიმე შეკითხვა საშინაო დავალებასთან დაკავშირებით? გაიაზრეთ? დიახ. გასაგებია.